მოგესალმებით,მაგდანა დავით. პირველ კითხვას დაგისვათ, ვნებრივია თქვენ წარმოადგენთ ოჯორიშვილის კლინიკის გენერალურ დირექტორს და დავიწყოთ თქვენი პაციენტებით. რა მდგომარეობა გვაქვს დღევანდელი მონაცემებით კლინიკაში? დღევანდელი მონაცემებით, ესე იგი, ჩვენთან ჩუბავ ცალკე მთა გაშლილი, არანაირი შეხება არ აქვს მთას მთლიანად ოჯორიშვილის კლინიკის დანარჩენ სექტორთან. შესვლა ცალკეა, მთლიანად ფოქსირებული გამოფილება და ყველა პალატა ცალ-ცალკე ფოქსირებული და ცალკე შესასვლელით. ეს ამას ინტროლაპარაკობს, რომ ძალიან ხშირად არის, რომ ავადმყოფებს ეშინიათ კლინიკებში შესვლა და დამჯერეთ, რომ კლინიკაში უფრო უსაფრთხოდ ბევრად, უფრო უსაფრთხოდ არის ადამიანი, ვიდრე ვთქვათ ავტობუსში ან ვთქვათ საზოგადოებრივი ტრანსპორტში ასვლა ან და სხვა სხვა შეხვედრის ადგილებში. და ამ სექტორში ახლა ჩვენ ვიცავს 16 ავანტყოფი. არა. ან 16 ავანტყოფი და ავანტყოფი რას ნიშნავს? ეს 16 იყო საეჭვო ადამიანი, რომელსაც შესაძლებელია ჰქონოდა ეს COVID-19. ეს 16 ადამიანი არის აქვს რისკ ფაქტორი, არიან ჩამოსულები და აქვთ რაღაც გარკვეული სიმპტომატიკა. ამ 16-დან ამოშთან მხოლოდ 4 ადამიანს. Ну დანარჩენი ესე იგი მიდის როგორც შეულებრივი პანამური სასუძებო სასუქების ინფექციები, ან გრიპი, ან თქვათ რაღაც სხვა და სხვა. ანუ 4 დადასტურებული? 4 დადასტურებული შეხება. მათ მდგომარეობაზე რომ გითხარი ხო? 4-ვე არის კარგ მდგომარეობაში. რომ არის კორონავირუსი, შეიძლება კლინიკური უნალობის აუცილებლობაც კი არის. ზოგიერთ შემთხვევაში. მაგრამ ამ კორონავირუსს აქვს ერთი ცოტა ვერანი თვისება, რომ კარგად ვერ იგივე მოსმენით ჩაუდებლობათ, ვერ ხდება ხოლმე კრიტების, თქვათ, ანთვებდის ვერიფიკაცია და შესაძლებელი ენგეზეც კი არ გამოჩნდეს. და ამიტომ სხვა უფრო მაღალ ტექნოლოგიას ვხმარობ, კატეს. და ამიტომ მაინც კლინიკური სურა კლინიკაში ამიტომ ვაყოლებთ. და ნუ შემდგომშიც რომ არ გავთვლდეს და ისედაც ეხლა არ არის რაოდენობა ისეთი დიდი კორონავირუსის ინფიცირებულების, რომ მათი კონალობა არ მოხდეს კლინიკურად. ბატონ დავით, 16-დან 4 დადასტურებული, აი დანარჩენების მდგომარეობა რა ეტაპზეა? აა დანარჩენი ჩვეულებრივი სხვადასხვა ხვითხარით, სხვადასხვა ზოგი გრიპია, ზოგი რინოვირუსია, ზოგი ასე და ზოგი არ არის. ჩვენი მდგომარეობა. რაც შეეხება კორნალობის მეთოდს, აი სულ იმ ოსამ დღეში გავწეთ. დანარჩენებს. გაქვს მინუს 4-ს. რაც შეეხება კორნალობას, აი მუდმივად არის ამაზე კითხვის ნიშნები, აინტერესებს საზოგადო რითი და როგორ კორნალობ ამ ადამიანებს? ვუდგებით როგორც ვირუს, როგორც გრიპს, თუ რა რამე არის სპეციალური მიდგომა კორნალობას? რა თქმა უნდა, აი მე გუშინ კონდა სხვა გამიყავთ ინტერვიუზე და უთხრა შეუპირდი მოსახლეობას, რომ მე შეუპირდი რა არის ეს ჯგუფი, რომელსაც ხელმძღვანელობს ბატონი თეგიზი და ესე იგი მათ მიერ ესე იგი დაიდო პროტოკოლი, კონალობის პროტოკოლი და მართლაც თავისი სიტყვა ასრულა, დღეს ეს პროტოკოლი არის გამოქვეყნდა და დღეს არის დადებული უკვე ჩვენს სტანდარტის საიტზე. და ნუ ამართლებს ეს პროტოკოლი, შედეგია? ეს შედეგი, ხო, ჩვენ ახლა ჩვენი პროტოკოლი, ეს პროტოკოლი რა არის? შეიძლება სხვადასხვა სხვადასხვა ეს პროტოკოლი. ჩვენს რა თქმა უნდა ეს ჰაიზერებია, ჩვენს მასე ეს პროტოკოლს ეძახიან და ეს ესე იგი საფუძვლად ისავებ და ძალიან მნიშვნელოვანი თვალსაჩინო, იმიტომ რომ ამართლებს ეს პროტოკოლი, როგორც ჩვენ ძალიან და ამერიკას აი ამ პროტოკოლს მიუყვება. თუმცა იქ რაც არის გამოყენებული სამკურნალოდ მედიკამენტი, იქ ჯერ ამერიკაში ესე იგი Food and Drug Administration ან FDA-ს უეძახიან, არ დაუმტკიცებია და იცით რომ პირველად დაამტკიცა ტრამპმა ეს მედიკამენტების ამ მედიკამენტის ხმარება და ამ ფაქტორ და პროტოკოლით მიდიან და ისეთ განსაკუთრებული სასწაული არც მედიკამენტია და არც მკურნალობის მეთოდია, როდესაც არის ჩვეულებრივი გაუთულებელი კორონავირუსი. იმის როგორ ჩვეულებრივი ვირუსული ინფექცია. სხვა დაავადებები არ ახლავს ამ? თუ არ არის გართულება. ბატონო, სხვა დაავადებები ახლავს ეს სხვა თემა.
სხვა დაავადებები რომ ახლავს, იმიტომაც შეიძლება იყოს გართულება. ესე იგი, გუშინ პატინაზეს ვკითხე, ყავდა თუ არა, თქვათ, დაინფიცირებული მეტ პერსონალი. და გუშინ დღის განმავლობაში ესეთი პერსონალი არ ყავდა, თუმცა საღამოს დადასტურდა ერთი პერსონალის დაინფიცირება. პერსონალი ეგა არასწორი, რა თქმა უნდა. ეს თქვენი შეცადო პოლის ყოველთვის სხვადასხვა ზევა, თუმცა სხვა არ არის. ეს ადამიანი უბრალოდ მოგზაურობდა სხვაგან და სხვა აქი არის ჩვენთან კი არ დაემართა, კი ჩვენთან კი არ გადაედო. მოგზაურობდა რამდენადაც ვიცი ამერიკაში და იქიდან ჩვეულებრივ ჩამოვიდა და იქიდან დაემართა. ანუ ჩემი კითხვა რაში მდგომარეობს, რამდენად სწორად არიან სამედიცინო პერსონალი, რამდენად სწორად არის დაცული, აღჭურვილი, იქიდან გამომდინარე რომ ჩვენ აკაკის ვიძენ გვითხრა რომ ერთ-ერთი პიკი, რასაც ველოდებით, ეს არის, რომ ვირუსი აუცილებლად გადავა მეტ პერსონალზე. ამ კუთხით რა შეგიძლიათ გითხრათ? ახლა, ხო გეუბნებით, მეტ პერსონალი იგივე მოქალაქეები არის ამ ქვეყნის მოსახლეობა, როგორც ყველა დანარჩენი. ყველაზე აი კიდევით თავდად თუ გასოთ იმ სურსულეთ იმით დაუცოთ, რომ ყველაზე ნაკლები შანსი არის, რომ თვითონ აუტოფიზიან გადაედოს. აი ამ ეხლა აი პიდაპირ იმით რა ქვია, აი ჩვენთან წოლი არის ამ თვისგან გადაეთო, იმიტომ რომ ანუ რა თქმა უნდა ყველა ამის ზომას ხმარობ თავდაცვის. მაგრამ იგივე ეს ექიმი შეიძლება ანატომის მოვიდეს სახში ან რაღაც მოვიდეს, ისეთივე შანსი აქვს გადადების როგორც სხვა ყველას. ამიტომ თვითონ ის გარ მომეტებული სიმთხილის ზომებიც აქვს ურთიერთობებს, ახლა ჩვეულებრივ გრიპ კრიპის შემთხვევაში არავინ არ იცავს. აი ესე ზომებს ახლა ჩვენაც ვიზაზე სკაფანდრებშია, ლაბში რა ქვია, სათვალეებში და პირბადე სვანეები პირბადეებს. ანუ თქვენ ამბობთ რომ ექიმები მეტ პერსონალი მაქსიმალურად არიან დაცული? მაქსიმალურად არიან დაცული. მაქსიმალურად არიან დაცული, თუმცა მოგეუბნებით რაღაც ეტაპზე, როდესაც თუ გავცელება უფრო ისეთი დიდი იქნება, არავინ არ არის დაცული მსგავსი, თუნდაც საყოფაცხოვრებო პირობებში არა სამე კლინიკაში არა სამედიცინო დაწესებულებაში ჩვეულებრივ მეტი შანსი აქვს ამ პერსონალს გზაში, ტრანსპორტში, ან იმაში გადაედოს, ვიდრე უშუალოდ შეხების, იმიტომ რომ უშუალოდ არის ძალიან დაცული. ბატონ დავი, რა მოლოდინიც გვაქვს ახლა მეტ პერსონალთან დაკავშირებით? მე არა ჯანდაცვის სფერო წარმოადგენებს, ვამბობთ. ვართ თუ არა მზად, თუ ეს დაავადება ვირუსი გადავა მეტ პერსონალზე, გვაქვს თუ არა შემდეგი ჯგუფები, ეგრეთ წოდებული ჩანაცვლებითი ჯგუფები, მეორადი ჯგუფები, სამედიცინო პერსონალი ამისთვის მზად? ეხლა ასე დაყოფილი, ჩვენ თვითონ გეგმაში გვაქვს ასეთი დაგეგმილი გვაქვს, რომ რაღაც გარკვეული ადამიანები თქვა შობულებაში, ჩვენ მინდა ეს შობულებაც არა ერქვას და ეძებდით ხო რაღაც სხვა იურიდიულ გამოსავალს, რა შეიძლება ყოფილიყო. და მაინდამაინც ბევრი ვერ ნახეთ, სიმართლე გითხრა და თან ახლა აკორი კვირაც ისეთი თემის საკითხია, როგორი კვირა მაინდამაინც ორი კვირაც ძალიან ცოტა ამისთვის რა. ხო და შეიძლება ორი კვირის შემდეგაც კი მოხდეს ეს ისა. ორი კვირის შემდგომაც კი მოხდეს ეს მანიფესტაცია დაავადებს. ამიტომ რა თქმა უნდა, ანუ რეზერვში რომ ყავდეს სადაც პერსონალი, ასე დიდი ფუფუნება არც ერთ კლინიკას არ აქვს, რაღაც ნახევარ რეზერვში ყავდეს ნახევარ ისე, თუმცა ცდილობთ რომ ერთი ორი ადამიანი სხვა ჩვენს ამ მხოლოდ ექიმებს ძალიან დიდ სამსახურს წერენ, ჩვენი სტაფის ანუ ადმინისტრაციის თანამშრომლებიც ის ყველა გადაიდა, ისიც რა მხოლოდ დიდ საქმეს აკეთებენ, დაბალი სამედიცინო პერსონალი, საუარებელ საქმეს, არა ნაკლებს. და ყველა მხრივ გვაქვს რა, ისე იგი სხვა ხიფათი, მისი ხიფათი და დამშრომლობა ახლა სამედიცინო ნიშნით, ანუ დაავადების გამო გამოეთიშება პერსონალი, თქვა სამკურნალო პროცესს, თუ თქვა ინფრასტრუქტურის დაავადებების გამო. ახლა მაგალითად თბილისის ეს აუცილებლად მინდა რომ იცოდეთ რა, თბილისის და მინდა მივაც უნდა თქვენ თავობასაც, თბილისის სამკურნალო დაწესებულებათა 60-70% საშუალო და დაბალი ამ სანტრები არიან ახლო მდებარე სოფლებიდან.
ახლო მდებარე სოფლებიდან ძალიან უჭირავს რა ახლა საერთო ტრანსპორტი არ მოდის და ეს ინფრასტრუქტურის ასეთი ყველა გამოიწვევს ახლა რამშულა აუ დაავადება თუ ისევე მოაჩენს და მინდა ვთქვა რომ თქვა ჩვენს ხელისუფლებას რომ რაღაცნაირად ერთი როგორც იყო ხოლმე ადრე როგორც მუშაობდა ერთი თქვა და გამკული ამ საშუალებით ან რაღაც საშუალებით ეს სამეცნიერო პერსონალისთვის ერთი დილას იყოს როგორც იყო ადრე მიკროავტობუსი ტრანსპორტი და დილა სხვა ვასაზე მოდიოდეს იქიდან ის ოფლიდან თუ იმ ახლა და ეს კასპი იქნება ეს ცენტა იქნება თუ რამდენიმე დილომი და ასე და ასე მიდიოდეს 6 საათზე ესე და არც თანხა თანხასაც თუ გადაიქდიან ეს უბრალოდ იყოს ესეთი საშუალება ამოთქონდეთ რა იმიტომ რომ ძალიან გვიჭირს ანუ ბატონო შემთხვევების რაოდენობა იზრდება და აპრილის უკვე აპრილი გასაწესიდან აპრილის ბოლომდე ველოდებით პიკს. რამდენად რადგან ინფრასტრუქტურაზე თქვენ გამახვილეთ ყურადღება, რამდენად ვართ ამისთვის მზად, როგორც ინფრასტრუქტურულად, ასევე მეტპერსონალით, ასევე საწოლებით და ყველაფრით. ეს საკითხი დადგან დაახლოებით 1-2-3 კვირის წინ, კიდევ უფრო ადრეც ერთი თვის წინ და ჩვენს სამინისტროს აქვს რამოდენიმე გეგმა A, B, G. გეგმა ეს არის ეს გეგმების დასახელება დამოკიდებულია რაოდენობაზე. იყო თქვა 50-60-მდე, 60-მდე. მეორე B გეგმა არის 400-450 ავატყოფამდე მიაღწევს და მეორე არის გეგმა, როდესაც უკვე თქვა ძალიან გეგმა, როდესაც უკვე რაოდენობა არის ბევრად მეტი. ახლა A და B გეგმის მიხედვით ჯერჯერობით ეს რაც გვაქვს გამოყოფილი ეს საწოლ ფონდი სულეც აკარისია. ანუ 400-დან 450-მდე სულეც აკარისია. პერსონალიც ფონდიც. თუ ერთმანო ქმას და ესე ახლა არის სულ 73 იყო თუ რამდენი 73-ია. თუ ეს ალბათ რაოდენობა ისე რომ ვთქვათ ნახეთ რომ ახლოვდება ამ ნიშნულს და 300 გადაცილდა 400 ნიშნულს მაშინ არის აი ეს ერთის გეგმა როდესაც სხვა კლინიკებიც რომელიც ამჟამად არ არის ჩართული ამ კამპანიაში ისინი ჩართულებიან ამ შემთხვევაში. ასევე მინდა გითხოთ გადადებულ დაგეგმილ ოპერაციებზე თქვენს კლინიკასაც რამდენად შეეხო და რამდენად ყველა ჩვენი არის მულტიპროფილური კლინიკა ვაკეთებ ყველანაირ ოპერაციებს შეეხო რა თქმა უნდა ყველას და რამდენად არის ეს პრობლემა არის დაავადებები რომელიც ვერ იწმეს მაგალითად და ეს ნაცნობზე ვერ იწმეს ეს გადაუდებელი თუ ვერ იწმეს გადაუდებელში თუ გადაუდებელია რა თქმა უნდა ეს გადაუდებლებს არ ხდება ანუ 100%-ით გადადეთ დაგეგმილი ოპერაციები, ეს საწინი გადახვიხარით. ეს არის გადადეთ რასკი. ესე იგი, სამინისტრო გადადეთ და მე სათვალ ყველა გავაკეთო. ადრესზე გავაკეთო თუ გადაიხდის აუნტოფი თანხას. არანაირი პრობლემა არ არის. ხერხთო ყველანაირი ყველაფერი მზადდება. ჩვენ ექიმი მზად არის და საოპერაციო და ყველაფერი, მაგრამ საკმე იმაში რომ განხილვა ხდება ამ გეგმური დაავადებების დაფინანსების. და განხილვა ხდება. ამას ორი რამდენადაც ახსნა, ეს მოადგენს უსმენი და ასეთი ახსნა აქვს, რომ ჯერ ერთი რომ თქვა და ფინანსების თანხების მობილიზაცია აი ამ პრობლემასთან. პრობლემისკენ. და მეორეც ისაც რომ თქვა და დაკავდეს რაღაც კლინიკების მოკავება არ მოხდეს, თქვა აი მოხდა ოპერაციები და სოპერაციის შემდგომ თქვა დაავადებები და ადამიანებს თქვა უცხო თქვა დაკავდეს საჭირო ამ ადგილების მობილიზაცია ეს იყო თითქმის ასე. ანუ ორი მიზეზი, ერთი რომ სახელმწიფო ფინანსების ნაწილი და მეორე ადგილების დაკავება, ხო? ხო, ეს ორივე სახელმწიფოს პოზიცია. ორივე სახელმწიფოს პოზიცია. თუმცა თუ აუცილებელია ამას აკეთებ თო? თუ გადაუდებელია, რა თქმა უნდა, გადაუდებელზე ან გადაუდებელზე საერთოდ. აი, ის მაინც მინდა კითხოთ მოსახლეობას დაპანიკებულია აპრილზე გამახვილებული ყურადღების გამო. რა მოლოდინი გვაქვს, რას ველოდებით აპრილში და რატო ეს აპრილი რა არის? ისიც რა არის, ხო, სულ ოცი დღეა შემდეგ. რომ და
აი საჭიროა ეს გამეორება ყველა ყველასთვის არ არსებობს არ თელს და მიწის რუბზე ადამიანი ვინც იტყვის ზუსტად რა იქნება აი ახლა იქნება პიკი აი ახლა იქნება რაღაც რა აფეთქება აი ახლა არ იქნება თუ ამას ვინმე იტყვის ის არ არის მართალი დაიჯერეთ რა არ იქნება მართალი იმიტომ რომ შესაძლებელია და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ აი ესეთი დაბალი მიმდინარეობით და კარგი მიმდინარეობით როგორც საქართველოშია ესე გაგრძელდეს შესაძლებელია რამოდენიმე აი არსებობს ისტორიაში ინფექციების გავრცელების ინფექციაში შემთხვევები როცა ძალიან დიდ ქვეყნებშიც კი რამოდენიმე უპასუხებელ ადამიანს დიდი აფეთქება გამოიწვია ძალიან ადვილია ისე თქვა რაღაცნაირად გამოწვევა მაგრამ არავინ არ არსებობს ადამიანი რომელსაც შეუძლია უპასუხო როდის იქნება პიკი საერთოდ იქნება თუ არა პიკი შეიძლება საერთოდ საერთოდ პიკი წარწერებს ესე არის 50 ესე ნემელა გადავიდეს აპრილის და შეიძლება ვთქვა ივნისამდე ესე მაისი და ივნისამდე ესე ნემელა და ჩაქრის შესაძლებელია აფეთქებაც ხდეს ანუ ამის თქმენ კაცშვილი არ არის ამ ეტაპისთვის შეგვიძლია რამე პროგნოზირება ესეც ალბათ რთულია სეზონურობასთან დაკავშირებით. ძალიან ცუდად ისწოს კაცობრიობა ამბებს. ეს არის თელი ყველაზე უფრო ესეთი ჩვენთვის ასე იგი თუსიტული ის არის რომ კაცობრიობა ისწოს ცუდად ამ ვირუსს. არის ის ისი ხასიათი, არის ის ზაფხული მოწონს არ მოწონს. არის ის ისიც კი არის ზუსტად თუ რა სახის იმუნიტეტს ტოვებს. თქვა ეხლა სეზონური გრიპი ვიცი თუ ერთიან იმუნიტეტს ტოვებს და ამ თუნდაც არის ცელი ხოლმე ერთზეცადი დაშვალოთო. არაფერი არ არის, რაი რა იმუნიტეტს ტოვებს. ეხლა გავეცანეთ ამას. ამიტომ ის წარმოს რა უყარს, სიცილო უყარს, სიცხე უყარს, საგან აი რეგულარულად. ანა კლინიკების თქვენი და ზოგადად კლინიკების ძირითადი პრობლემა რა არის დღეს? ერთი თქვენ თქვით რომ მეტ პერსონალს უჭირს მოსვლა და ტრანსპორტი. ეს ისეთა ორგანიზებული ორგანიზაცია ორგანიზებულობის პრობლემა საერთოდ არის ანუ ლოჯისტიკას ხა ლოჯისტიკის ლოჯისტიკას ხოლმე თუმცა აი მართლა უცვლად გეუნებთ ყובარი სადაც მიყვარს ხოლმე გაკეთება თავობის და მაჩვენე სამინისტროს ამ შემთხვევაში ისეთი ისე კარგად მუშაობენ და ისე აი თავ გამოდებულად იმიტომ რომ ეს ხომ არ არის ლოკალურად ჩვენი პრობლემა მათო საქართველოში თერ სოფიოშია მათო საქართველოს პრობლემა რო იყოს დაგვეხმარო და ქვეყანა ესე ეხლა ეგივე სკაფანდრები ეგივე თქვა პირბადეებით ისა ყველას მთელ სოფიოში ჭირს და აი მაინც ესე შოულობენ ჯეჯერობით ჩვენ ეს პრობლემა არ გქონია ყოველთვის დაურეკავ იმ ცოტასვე ესე იგი იმ დღესვე იმ ცოტას ვაძლევ რომ უკვე ცოტა რომ გვაკადება ხოლმე ასე რომ ხა მედიკამენტების პრობლემა საერთოდ არ არის აი ეს უნდა მეკითხე ხა ხა მედიკამენტების პრობლემა ამ შემთხვევაში საერთოდ არ არსებობს არ არის ეს იმიტომ რომ გაუთულებელ შემთხვევებში დამიჯერეთ რა ბევრი არის პრეკლინიკური შემთხვევა შეიძლება უმეტესობაც კი ანუ ის შემთხვევა რომელიც კლინიკაში აღწევს წესით სხვა რო ჯორები კლიპათ რო იყოს არ დავაწვით რაღაცა ესეთი ამბავი ან კორონაზე რა თქონდა ყველა დახურული ყველა ისეთი კანადაში ხოს ეს ცხადია ხოლო თუ გართულებულია შემთხვევა მისი მართვა ისე მიმდინარეობს როგორც ჩვეულებრივი დაავადების სუფრითი უკმარობის მქონე დაავადებების უნაობა ისე ჩვეულებრივი როგორც სხვა დაავადებების რეანიმაციაში. ქვემო ქართლის ამბავზე, ქვემო ქართლის ხომა შეგიძლიათ რომ გითხრათ თქვენი კუთხით, სამედიცინო კუთხით და ყველაზე რთული მდგომარეობა დღეს იქ არის. ახაც ხოლმე თქო გითხრათ ეს ახლა ვერა ამიდა რომ ანდამან ძალიან დიდი ესე იგი თვითი მორალური იმეს რომელიმე ადამიანს ესე იგი მე თუ დავატო რომელიმე ძალიან დიდი მორალური თვითი მაგრამ ხო გონებ ნები თუ ნებია ადამიანებს შეუძლიათ გამოიწვიონ ძალიან დიდი აფეთქება თვითონ
ადამიანსაც კი შეუძლია თამაში დიდი ისტორია არსებობს ინფექციური დაავადების განვითარებაში და რა თქმა უნდა კაც ესეთი რამ მოხდა რომ რაღაცა ბევრი შეხედულობა ჰქონდა ნახოთ გამოიკვლევთ ჯერჯერობით შეიძლება არც კი გამოჩდეს და უფრო ცოტა ხანში უფრო გამოჩდეს და ნემელა გამოჩდეს აი თქო და და ეს რაც შეიძლება სამეცნიერო პროცესის და ახლა უკვე მიყურები კადრებს ძალიან დიდი საჭიროდ მინდა თქვა რომ ძალიან მიხარია ცხადია რომ ვაქებენ ამ ექიმებს და ახლა ძალიან პატივში ყევართ და ძალიან კარგი მიტოვდეს ძალიან ერთხელ გვაგინებდნენ და ამიტომ მითუფუნცია უნდა მაგრამ ის საქმეს ის სამსახურსაც არა სამეცნიერო პერსონალი აკეთებს მინდა ჯარები, მინდა პოლიცია, მინდა რაღაც ყველა თავის ადგილზე არის ძალიან დიდი საფრთხე გაკეთდა და ძალიან ესე იგი ლოკალიზაცია მოხდა ძალიან დიდი კერის. შეგვიძლია ვთქვათ რომ ეს ლოკალიზებულია, იმიტომ რომ ვიღაცები გამოვიდნენ, შიგნით ხდება გამოვლენა. გამოშთება ეს ხო. ეს ისეთი რამე ის არ დაიმალა. ცეცხლი ხო, ცეცხლი და ცეცხლი თივაში ხოლმე უნდა გამოშთება ხო. აი და ბოლოს დასასრულისკენ ერთხელ ვკითხავთ, რას ხედავთ ყველაზე დიდ საფრთხეს და რისკს? რაში ხედავთ უფრო სწორედ? ხო, აი, რაში ხედავ ყველაზე საერთოდ რა ისიც იცით ხო ახლა ყველა ფიქსი სამბორნაზე მეკუნი ექიმზე მეტად არიან გასაულები ახლა ხალხი და ყველაზე დიდი უბედურება მაინც არის სოციალური საკითხები რა ეს არის ეკონომიკა და იქ და გამომდინარე სოციალური საკითხები თვითონ ამ დაავადებას თქვა ის პროცენტი საერთოდ ზოგან მეტია ზოგან ნაკლებია რა თქმა უნდა იტალიაში სამცხეობა ძალიან დიდი იყო სხვაგან ბევრად ნაკლებია სხვა პროცენტი ლეტალობის აშორდება თქვა გრიპის ლეტალობის პროცენტს ნუ იტალიაში უკვე შეისტიფდნენ გრიპების ანუ აი პრიმერის და ის გრიპის ინგლის იმის ლეტალობის პროცენტია და ეს რა თქმა უნდა მაღალია მაგრამ ყველაზე უფრო დიდ სიტულეს მაინც ეს სოციალური შემდგომის ეს სოციალური პრობლემები ექნება შემდეგში კი არა, აი ახლა მიმდინარე და ეს საკითხებია ძალიან მისახები, რომ რაღაცნაირად ადამიანს უმშევარსაც უნდა ცხადია, დღესაც უნდა ყובה მე რა რომ ესა რა ქვია, კარგი არ უნდა ჯანმრთელათა და არა ხო უნდა ამის დახმარება ჭირდება. რა თქმა უნდა, ესე იგი, სამეცნიერო არანაკლებია სხვა პრობლემებია, სოციალური პრობლემები. სამეცნიერო პრობლემის თვალსაჩინო ერთადერთი არის აფეთქება. და ისიც ისი რა არის, რატო არის ეს საშიში აფეთქება? უბრალოდ რაოდენობა არ მეყოფა, ხელი არ მეყოფა, რაღაცები არ მეყოფა. საქართველოში, ხო, საქართველოში კი არის ადგილები საკმაოდ საკმაოდ. თუმცა ხო უნდა მიხედოს ვიღაც ამან დავა. რა თქმა უნდა, ეს არის რომ ანუ გვეშინია იმის რომ დაავადება ისე არ გავცელდეს რომ საკამარისი რაოდენობით მეტ პერსონალი არ ხარდეს. არა, ამ ჯერჯერობით კარგი მითინდეს. ჯერჯერობით. ძალიან კარგი დინამიკა არის, ესეთი რომელსაც აკონტროლებ, ჯერჯერობით აკონტროლებ კიდევაც. ასეთი ფატალური შემთხვევა ჯერჯერობით არც ცოცხალი მე მგონი. არა, ჯერჯერობით ცოცხალია. ხო, და მე მგონი ცოცხალსაც არც არის და ძალიან საფერტო ესე იქნება. და ნუ ჯერჯერობით ასეთი მითითი. შესაძლებელია ძალიან დიდი იმედი მაგას. შანსიც არის, რომ ასე წავიდეს, თუმცა არ არის გამორიცხული რომ გაკული, ესე იგი, გაფეთქება. საერთოდ ხა შეიძლება ამჟამად არ მოხდეს საფეთქება და ეს გვინდა რომ ამი აფეთქება არ მოხდეს. სამეცნიერო პრობლემები არ შეგვიქმნის მოვლის თვალსაზრისით, რაოდენობის თვალსაზრისით. საერთოდ კი ეს კორონავირუსი ნელა ჩვენს ორგანიზმებს აღწერდათ მოგვიქს. რაღაცენ სახით და ასე რა გარდა თქო და აღჭირდება. გადავრჩებით ბატონ დავით. არა, გადავრჩებით. ეს რა ჩვენ ესეთი ვიქნა, როგორც ჩვენ ვიქნა.